ვერასოდეს ვიფიქრებდი თუ ვიდან ბერგში. ისევ შენთან ერთად დაუბრუნდებოდი, მარტინ. ცოცხალი თუ დაუბრუნდებოდი, არა? ხელისუფალნი ვერ შეთანხმდნენ იმაზე, თუ რა გადაწყვეტონ შენთან დაკავშირებით. ეს იმას არ ნიშნავს, რომ საფრთხე აღარ გვემუქრება. So, what მოხდება ამის შემდეგ? ნამდვილად არ ვიცი. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ აქვს გეგმა. და ეჭვი არ მეპარება, ის თავისნებას გამაგებინებს როგორმე. Somehow. Whoa! რა ხდება? რა გინდათ? ის არის, შეიპყარით. მარტინ! გამიშვით. No! წავედით. მარტინ! მარტინ! მარტინ ლუთერ! მარტინ ლუთერის ისტორია. How can this be? როგორ შეიძლებოდა ეს მომხდარიყო? ჩემი სამი მეგობარი ერთ ღამეს გარდაიცვალა. ჭირი არავის ინდობს. ჩემი პატარა. ჩემი პატარა. სულ ეს არის ისი მოცემა ჩემი ძლია დაკრძალვისათვის. You should go. უნდა წახვიდე. ამდენ ფულს იმისთვის როდი ვიხდი რომ სამართლის გაკვეთილები გააცდინო. მაგრამ მამა, დადი. სკოლაში დაბრუნდი. ეს ღვთის სამსჯავროა ჩვენი ცოდვებისთვის. Judgment from God for our sins. ყოვლის შემძლე ღმერთის სამსჯავროა. ყოვლის შემძლე ღმერთის სამსჯავრო. Judgment from the Almighty! ყოვლის შემძლე ღმერთის სამსჯავრო. არა, არა, სიკვდილი არ მინდა. გთხოვ შემიბრალე. ყველაფერს გავაკეთებ, ყველაფერს. სადარ ვარ იმისთვის რომ მოუკვდე. ერვაზე ვივლი, ყოველ დღე, ხშირად ჩავაბარებ ახსარებას, სამართლის გაკვეთილებს მივატოვებ, ვერი გავხდები, გთხოვ დაინდე ჩემი სიცოცხლე. ერთმა შემიწყალა. შენ შემიწყალე. მეც შევასრულებ ჩემს ბიცს. მეც შევასრულებ ჩემს ბიცს. ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ შენი ღირსი გავხდე. ყველაფერს. უფალო მოიღე მოწყალება ჩემზე. მიხსენი ჯოჯოხეთის ცეცხლთაგან, განწმინდე ჩემი ცოდვებისგან. ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ შენ გაამო. სამართლის გაკვეთილები მივატოვე. ჩემი ოჯახი დავტოვე, მეტი რა გავქნა. კიდევ რა მოვიმოქმედო, რომ შენი ღირსი გავხდე? არაფერი. ვერაფერს გააკეთებ იმისთვის, რომ ღმერთის ღირსი გახდე, მარტინ. მამა შტოპიტც, მე მხოლოდ ცოდვებს ინანიებდი. ვიცი რომ გუშინიყავი ახსარებაზე. მამა ავგუსტინემ მითხრა, რომ 6 საათის განმავლობაში აბარებდი ახსარებას. 6 საათის განმავლობაში, მარტინ, რამდენი ცოდვა შეიძლებოდა ჩაგედინა გუშინდელი დღის შემდეგ? საბრალო კაცი დაქანცულია. ისეთი ცოდების შესახებ მოისმინა, რომელთა არსებობა არც კი იცოდა. როგორც კი ახსარებას ჩავაბარებ, მაშინვე სიამაყეს ვგრძნობ იმის გამო, რომ ცოდვები მოვიანანია და ამიტომაც მიჩნდება განცდა იმისა, რომ კიდევ უნდა ჩააბარო ახსარება. და კიდევ და კიდევ. მე აქ ჯოჯოხეთში ვცხოვრობ, მამა შტოპიც. სიბნელეში ვარ. გეთანხმები, მარტინ. და სწორედ ამიტომ გზავნი აქედან ვიტენბერგში. სად? უნივერსიტეტში. ჰერცოგი ფრიდრიხი, რომელიც უნივერსიტეტს ფინანსურად ეხმარება, ისეთ ადამიანებს ეძებს, რომლებმაც ბიბლია კარგად იციან, მაგრამ მე წახვალ.
შენ ამბობ რომ სიბნელეში ხარ მარტინ მაგრამ არ უნდა დაგავიწყდეს ქრისტეს სიტყვები მე ვარ ნათელი სოფლისა ვინც წამომყვება ბნელში აღარ უვლის არამედ სიცოცხლის ნათელი ექნება ის წადი ვიტენბერგის უნივერსიტეტში მარტინ შეუდექი წმინდა წერილის სწავლას დაეწაფე მას და ნახავ ამხთის სიტყვის სინათლე გაგინათებს სულს სიბნელე გაიფანტება და შენ მარტინ ლუთერ სხვა ადამიანი გახდები enim estis salvati per fidem the one მართალი იცოცხლებს რწმენით მართალი რწმენით ის ვინც მართალია რწმენით არა ჩემი სიმართლით არამედ ჩემი რწმენით შენ დამი ჩემი მხსნელისადმი რწმენით ძვირფასო უფალო ჩემო მხსნელო ამრიგად პროფესორო თქვენ ამბობთ რომ ვერაფერს დავამატებთ ან მოვაკლებთ იმ მსხვერპლს რომელიც ქრისტემ გაიღო ჯვარზე ჩვენი ცოდვების გამო იმაგრამ წმინდა წერილი კეთილი საქმეების კეთებისკენ მოგვიწოდებს კეთილი საქმეები ჩვენი რწმენის გამოხატულებაა და არა გამოსასყიდი ცოდვებისთვის მაგრამ ღმერთი ხომ მოელის ჩვენგან რომ ჩვენს ზოგიერთ ცოდვას გამოვისყიდით მითხარი გუსტავ რომელი ცოდვის გამოსყიდვა შეგიძლია მე ვერც ერთის ჯვარზე ქრისტემ ყველა ჩვენი ცოდვისათვის გადაიხადა საზღაური ის ჩვენ დასახსნელად მოვიდა რადგან თავად საკუთარი თავის ხსნა არ შეგვიძლია როგორ ვნატრობ რომ წმინდა წერილი ჩვენს ენაზე იყოს თარგმნილი რომ ყველას შეეძლოს მისი წაკითხვა ვინაიდან მადლით ხართ გადარჩენილები წმენის მეშვეობით და ეს თქვენგნით კი არ არის არამედ ღვთის საჩუქარია არა საქმეთაგან რათა არავინ დაიკვეხოს წმინდა პავლეს წერილი ეფესელთა მიმართ დამიჯერე თუ კი არსებობს ვინმე ვისაც უცდია საკუთარი ცოდვების საზღაურის გადახდა თავისი ბერული ცხოვრებით ეს მე ვარ მაგრამ ეს შეუძლებელია მხოლოდ ქრისტეს შეუძლია ჩვენი ხსნა კი მაგრამ განსაცმენდელზე რაღაც იტყვით აა განსაცმენდელი სადაც სიკვდილის შემდეგ მივდივართ რათა ცეცხლში განვიწმინდოთ მანამ სანამ ზეცაში შესვლის უფლებას მოვიპოვებთ ერთი სიცრუის გამო 1000 წელი ცეცხლში გატარება 2000 წელი თითოეული არასწორი აზრისათვის მითხარი გუსტავ მხოლოდ დღეს რამდენი ტყუილი თქვი რამდენი ცუდი აზრი გამოვიდა თავში გუშინ თელიშენ ცხოვრების განმავლობაში გირჩევ წიგნები წაიღო განსაცმენდელ შესაკითხავად მაგრამ ვშიშობ ყველა დაგეწובה იქ არა არა გუსტავ მხოლოდ ღვთის მადლი გვიხსნის და სწორედ ეს არის სახარების კარგი ამბავი ასევე კარგი ამბავია ისიც რომ გაკვეთილი დამთავრდა ისე ასწავლი თითქოს ეკლესიის წმინდა მცნებები არ არსებობდეს სპალატინ, ვიქრობ ყველაფერი მოისმინე, რაც გაკვეთილზე ვთქვი. მარტინ, კარგი რა, რა გამოვა ამ ახალგაზრდებისგან? თუმად ღვთის შიში არ ექნებათ. თუ ვიფიქრებენ, რომ ღმერთმა უკვე ყველაფერი მოიმოქმედა მათთვის, ისინი ღმერთს არ აშიშის, არამედ სიყვარულის გამო მოემსახურებიან. გამიჯერე, სპალატინ. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, ვიცი? მამა მარტინ, კლაუს, კრისტინა, აბა თუ გამოიცნობთ, სად მივდივართ? ქირის გადასახდება. ამდენი წლის განმავლობაში პირველად მოხდა, რომ მან ფულის სასმელში ერთა ხარჯა ბატონო. ჩემი კლაუსი ისე ძალიან შეიცვალა. სპალატინ, ეს კაცი ძალიან შეიცვალა, რადგან სურს, რომ ღმერთისა და თავისი ოჯახისთვის მოსაწონი იყოს. და ამას სიყვარულის გამოაკეთებს. აი ასეთ გავლენას ახდენს სახარება ადამიანზე. რჯულს კი ეს არ შეუძლია. აა, სპალატინ, ჩემო სანდო მდივანო. ჰერცოგო ფრიდრიხ. სწორედ დროულად მოხვედი წმინდა ნაწილების ჩემს კოლექციას კიდევ ერთი რამ შევმატე მოდი შეხედე ულვაში ქრისტეს წვერიდან წმინდა მიწიდან ჩამომიტანეს მთელი ქონება დამიჯდა მისი ყიდვა მაგრამ ამით ჩემმა კოლექციამ უკვე რამდენს მიაღწია
What was the 18000 ბატონო ეჭვით წარმეპარება რომ ეს უკანასკნელი წმინდა ნაწილი ჩვენს ქალაქში ჩამოსული პილიგრიმებისთვის დიდი კურთხევა იქნება მე მას მოვათავსებ ჩვენი უფლის ეკლის გვირგვინიდან აღებულ ეკალსა და იმ თივის ღეროს შორის რომელიც ჩვენი უფლის შობის ადგილიდან არის ჩამოტანილი რაღაც დიდად აღფრთოვანებული არ ჩანხარ ეს იმ ახალი პროფესორის გამოა ის ბერი მარტინ ლუთერი მისმა იდეებმა, მისმა სწავლებამ, უამრავი ადამიანი მოიზიდა უნივერსიტეტშიც და ეკლესიაშიც. და მე, როგორც ორივე მათგანის დამფინანსებელს, ლუთერის აკყოფნა ძალიან მომწონს. ჩვენმა პატარა უნივერსიტეტმა, ლაიფციგის უნივერსიტეტს უნდა გაუწიოს მეტოქეობა, მაგრამ დაანებე ბერს თავი, კარგი მასწავლებელი ჩანს. ბოლოს და ბოლოს პალატინ რაზიანის მოტანა შეუძლია ერთ ბერს. Да, киши, და შამათი. აი, ისევ თქვენ მოუწმინდესობა მოიგო. ყოველთვის სათანადოდ შეაფასე შენი მოწინააღმდეგე ალეანდრო. რადგან ასე თუ არ მოიქცევი, შეიძლება ყველაფერი დაგარკვო. აუცილებლად დავიმახსოვრებ ამას. თქვენ მოუწმინდესობა. მე მითხრეს, რომ ეკლესიის ხაზინა თითქმის დაცლილია. ფულისაგან არის დაცლილი, არა? იახ, მაგრამ სავსეა შესაძლებლობებით. შიშობ ვერ მივხვდი თქვენ უწმინდესობა. ინდულგენციები. ეკლესიის მიერ გადაცემული ქაღალდები განსაცმედელში გასატარებელი დროის შესამცირებლად. ჩვენ ადრეც გვქონდა ინდულგენციები, მაგრამ ვფიქრობ, ახლა უფრო შესაძფერი სიდროა იმისათვის, რომ ისინი ხალხს შევთავაზოთ. ეკლესიისთვის გაღებული მცირე საჩუქრის სანაცვლოდ. შემოწირულობას გულისხმობთ? მცირე შენატანს. უწოდეთ რაც გნებავთ. ეს საჭირო ფულს მოგვიტანს. და დიდი კურთხევა იქნება ერთ გულთათვისაც. ბერტეტ ცელს შეუძლია მათი დარწმუნება. ბოლოს და ბოლოს ვის არ ენდომება თავიდან აირიდოს. განსაცმენდელის ცეცხლი. იფიქრეთ თქვენ საყვარელ ადამიანებზე, რომლებიც ჯერ არ არიან მზად ზეცაში შესვლისათვის, რომლებიც განსაცმენდელის ცეცხლში იტანჯებიან საკუთარი ცოდვების გამო. შემიწყალეთ, შემიწყალეთ. იფიქრეთ მათზე, ახლა ამ წუთას დანჯვა. მაგრამ მოიცადეთ, არის იმედი. თქვენი წმინდა მამა ინდულგენციებით გაჯილდოვებთ. იყიდეთ ერთი ცალი და თქვენ საყვარელ ადამიანს თავიდან აარიდეთ ტკივილი და დანჯვა ასეულობით წლის განმავლობაში. შესწირეთ ეკლესიას ფული და იხსენით ადამიანის სული. დიდება, მეც მინდა, მეც. მე ჩემი ძვირფასი დედისთვის მინდა. დიახ, დიახ, ისმინეთ თქვენთვის ძვირფას ადამიანთა შვების შეძახილი. გაიგონეთ, როგორ გიხდიან მადლობას. ეს საიდან გაქვს? იქიდან, საიდანღაც. შენ მთვრალი ხარ. რა მნიშვნელობა აქვს? თავად პაპის მიერ გამოგზავნილ პატიებას. ხვალვე ვიყიდი ბერი ტეტცელისაგან. თავად პაპის სახელით. ის მე ვამბობ, რომ ამ ქაღალდებს მთელ ქვეყანაში ყიდის. მე გადავიხადე ჩემი ცოდვებისათვის. აი, აქ სწორედ ასე წერია. იმ ბერმა ასე თქვა. იოჰან ტეტცელი. უამრავი ადამიანი მიდის მასთან. შესწირე ეკლესიას ფული და რომში ვიღაცას გაუხარე გული. არა, ეგრე არ არის. დაიხსენი, დაიხსენი, როგორ მთავრდება? გამოიძინე კლაუს. შესანიშნავად ვიცი, რას ქადაგებს ის ცრუმოძღვარი. მარტინ, დაუკვირდი რას ამბობ. მართლა, სპალადინ? მართლა? რომში დაბეჭდილ ქაღალს რამე ფასი აქვს ადამიანის სიკვდილის შემდეგ? თუ კლაუსი მასთან წაიღებს განსაცმედელში. რადგან თუ პაპს ნებისმიერი ადამიანის დახსნა შეუძლია განსაცმედელისა, თუ ჯოჯოხეთისაგან, რატომ არ აკეთებს ამას ქრისტიანული სიყვარულის გულისათვის, ან იქნებ ეს კარგი საშუალებაა მისი ხაზინის შესავსებად. პაპის ხაზინა კი, თუ გავრცელებულ ხმებს დაუჯერებთ, მისი მფლანგველობისა და ძვირადღირებული ცხოვრების წესის გამოდაც არიელდა. არა, დაზოგეთ ფული. უკეთესი მიზნებისთვის გამოიყენეთ იგი.
ნუ დახარჯავთ ფულს წოდების გამოსასყიდად, ან განსაცმენდელში გასატარებელი დროის შესამცირებლად. ყურადღებით მომისმინეთ. ვერც წმინდა ნაწილები, ვერც პაპი და ვერც ინდულგენციები ვერ მოიმოქმედებს იმაზე მეტს, რაც ქრისტემ უკვე აღასრულა ჯვარზე. ქრისტეა თქვენი მხსნელი და მან ჯვარზე სიკვდილით უკვე გადაიხადა საზღაური ყველა თქვენი ცოდვისათვის. შენ არ იღიმები? აუცილებელია, რომ ასეთი გაბედულება გამოიჩინო. მითხარი, სპალატინ, გიყვარს ეკლესია? გიყვარს? მე მღვდელი ვარ, რა თქმა უნდა მიყვარს. მეც. და ჩუმად ვიყო იმის დანახვისას, რა ბოროტად იყენებენ მას. იესომ თქვა, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, რაც გაუკეთეთ ერთს ამ ჩემს უმცირეს ძმათაგანს, მე გამიკეთეთ, მე არ გავჩუმდები. რის გაკეთებას აპირებ? რის გაკეთებას აპირებ? დავწერ. აი რის გაკეთებას ვაპირებ, დავწერ. Out of love. ჭეშმარიტების სიყვარულის გამო. What is it? What's happening? What? რა არის? რა ხდება? ეს როგორ? Ora. No. The Pope. Ბაბს არ შეუძლია რომელიმე ცოდვის მიტევება. It is მხოლოდ მომნანიე ცოდვილს მიეტევება ცოდვები. That we seek forgiveness of sins. წმინდა წერილში არაფერია დაწერილი იმის შესახებ, თითქოს და სული თავისუფლდებოდეს განსაცმენდელისაგან. როდესაც ეკლესიას ფული ეძლევა. ფერეს! შესწირა ეკლესიას ფული და იხსენი ადამიანის სული. ვენ უწმინდესობავ. ეს უკვე წაიგითხეთ? წაიგითხე. მერე? ვიფიქრეთ თქვენს უწმინდესობას, ხომ არ სურს რომ პასუხი გასცეს ამაზე? პასუხი გავცე ვის? ერთ მდაბიო ბერს? ხტის გულისათვის, ალეანდრო, უფრო მნიშვნელოვანი საქმეები მაქვს, ვიდრე ერთი გერმანელი ბერის მიერ დაწერილი სულელური აზრები კი, მაგრამ მისი აზრები დაბეჭდილია და მთელ გერმანიაში ვრცელდება. ამან ინდულგენციების გაყიდვა შეუშალა ხელი. მას შენ მოიმოქმედე რამე. მე თქვენ უწმინდესობავ. მე რა შემიძლია? არ ვიცი, იპოვე ვინმე, ვინც ბერთან კამათს გამართავს. უჩვენეთ მას, რომ ცდება. ამავდროულად, ხალხს გააგებინეთ მისი მცდარი შეხედულებების შესახებ. გარდა ამისა, ხალხს უყვარს კარგი კამათის მოსმენა. Well, go on. თუ საქმე უფრო სერიოზულად იქნება, მე ჩავერევი. I will intervene. Oh, Alejandro. Use that. ღვთის მეტყველი გამოიყენე. ეკი. Yes. ის შესანიშნავად გამოდგება ამ საქმეში. არავის შეუძლია ეკისათვის წინააღმდეგობის გაწევა და მისი ცბიერებისადმი თავის დაღწევა. ბიბლიის გაგება ადვილი არ არის. თქვენ კი ამტკიცებთ, რომ ყოველ ადამიანს უნდა შეეძლოს მისი წაკითხვა საკუთარ ენაზე. პაპზე უკეთ არავის შეუძლია წმინდა წერილისგან მარტება. თუმცა პაპი წმინდა წერილზე მაღლა არ დგას. წმინდა წერილია ჩვენი ქრისტიანული რწმენის საფუძველი. ნებისმიერი ქალი თუ მამაკაცი, რომელიც თავის რწმენას ბიბლიაზე ამყარებს, უფრო სანდოა, ვიდრე პაპი თუ ნებისმიერი საბჭო, რომელიც უგულებელ ყოფს წმინდა წერილს. არავინ დგას ღვთის სიტყვაზე მაღლა, არც თქვენ და არც პაპი. თქვენ ერეტიკოს იან ჰუსის მსგავსად ლაპარაკობთ. თუ წმინდა წერილის ჭეშმარიტების შესახებ ლაპარაკი ერესია, მაშ მე ერეტიკოსი ვყოფილვარ.
სულ ეს არის, რის მოსმენაც მსურდა. იმედი მაქვს ისტორიაც ისევე კარგად იცით, როგორც ღვთისმეტყველება ლუთერი. ამას რატომ მეუბნებით? იმიტომ რომ გეცოდინებათ ერეტიკოსი იან ჰუსი კოცონზე დაძვეს. შეიძლება განსაცმენდელის ცეცხლის არ გწამთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თუ ასე გააგრძელებთ, კოცონზე დაწვა არ აღწევათ. ესე იგი, ის ბერი ბედავს, რომ გერმანიის მთავარს მისწეროს წერილი და ჩემი ძალაუფლებისთვის წინააღმდეგობის გაწევა ურჩიოს? ახლა ვუჩვენებ მას, როგორ უნდა წერილების წერა. ვაიძულებ ლუთერს, კარგად დაფიქრდეს მანამ სანამ რამეს დაწერდეს. ეჭვიც არ მეპარება, ერთ გულნი გაიხარებენ თქვენი გადამწყვეტი ნაბიჯის გამო, თქვენ უწმინდესობავ. ეს წესრიგს აღადგენს და დაადუმებს, როგორც თქვენ თქვით, ადიახ, უფლის ვენახში შეჭრილ გარეულ ღორს. ფრიად მოხარული ვარ, რომ ესოდენ ენდობით ჩვენს ეკლესიას შვილო ჩემო. პირადად შენ წაიღებ ამ ბრძანებას და გერმანიის ყველა პროვინციაში ჩაიდან, როგორც ჩემი პირადი წარმომადგენელი. უჩვენე მარტინ ლუთერს, რას ნიშნავს ნამდვილი ძალაუფლება. განკვეთილი, პაპი ორთვეს მაძლევს იმისათვის, რომ უარ ვყო ჩემი შეხედულებები, რომ უკან წავიღო, რაც ვთქვი. თუ არადა, ხომ იცი ეს რასაც ნიშნავს? ეკლესიიდან მოიკვეთები და ზეციდან სამარად იცოთ. არა, ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტი წიგნი უნდა გამოვცე. მაგრამ მარტინ, არავის, პაპს თუ მთავარს, არ აქვს იმის ძალაუფლება, რომ ზეცაში შესვლა უკრძალოს ვინმეს, რომ სასუფევლიდან მოჰკვეთოს. ბიბლიაში მკაფიოდ წერია ამის შესახებ, მაგრამ საიდან უნდა იცოდნენ ეს უბრალო ადამიანებმა, როდესაც წმინდა წერილი არ აქვთ საკუთარ ენაზე? სწორედ ამიტომაც ვერ შევწყვეტ წერას. დაფიქრდი, რამდენი რამ არის ის ჩვენმა ხალხმა. მესმის, რომ ეკითავისი ბატონის ნებას ასრულებს, მე კი ჩემი ბატონის ნებას შევასრულებ. მარტინ ლუთერის ყველა ნაშრომი უნდა დაიწვას. ყველა, ვინც უარს იტყვის ამაზე, ანამერეტიკოს დაეხმარება, დადგება განკვეთის საფრთხის ქვეშ, რაც ეკლესიიდან და ზეციდან მოკვეთას ნიშნავს. სამარადისოდ, თავიდან მოვიშოროთ ეს ერესი. მატყუარა, გააძევეთ ქალაქიდან, სტრაფად! წავიდეთ სანამ დაგხოცავენ! მატყუარა! ადი ჩვენი ქალაქიდან. ორი თვე თითქმის გავიდა. ახლა ვფიქრობდი პასუხის გაცემაზე. კარგი, კარგი. ცირე რჩევას მოგცემ. იქნებ უფრო თავმ დაბლურად მისწერო. მარტინ. მარტინ? სად მიდიხარ? პაპს პასუხი უნდა გავცე. თუ ასეა, შენ საწერ მაგიდასთან არ უნდა იჯდე? და ეს იყოს ჩემი პასუხი რომისადმი. To Rome. There is ახლა უკან დასაბრუნებელი გზა მოჭრილია. მათ წიგნები დაწვეს? მას შემდეგ, რაც ლუთერმა პაპის ბრძანებულება დაწვა, ხალხმა ეკლესიის წიგნები მოიტანა და ცეცხლში ჩაყარა. ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, ეს უკვე საზღვრებს ცდება, ბატონო. ლუთერმა ძალიან ღრმად შეტოპა. ო, არც კი ვიცი, ლუთერს თავი დაანებე. შესაძლოა ღმერთი იყენებს მას ისე, რომ ჩვენ არ გვესმის. ის გელოდებათ. ეგ, შენ დაბრუნდი. ვიმედოვნებ, კარგი ამბავი გაქვს ჩემთვის. მან თქვენი ბრძანება დაწვა. რაო? მათ სურთ, რომ ლუთერი რომში გავგზავნოთ. აბის თხოვნით, უფრო სწორად მოთხოვნით. იმისათვის, რომ ცეცხლზე შებრაწოს. არა? ჩვენი პროფესორი ბერი არ წავა რომში. თუ არ ადამას ვერასოდეს ვიხილავთ. კი, მაგრამ ეს ხომ თავად პაპის მოთხოვნაა. გერმანია კი საღვთო რომის იმპერიის ნაწილია, რომელსაც პაპი მართავს. მაგრამ ქვეყანა ასევე მეფე კარლ მეხუთის ძალაუფლების ქვეშაა. მაგრამ ბატონო, მეფე სულით ხორცამდე ერთგულია პაპისა. მეფემ ბრძანება გამოსცა იმის შესახებ, რომ თავის სამეფოში მცხოვრები არც ერთი ქვეშევრდომი
არ იქნეს დადანაშაულებული სამართლიანი სამსჯავროს გარეშე. ესე იგი ნაცვლად იმისა, რომ ლუთერი რომში გამგზავნოთ, სადაც მას უკვე განაჩენი გამოუტანეს. მოვითხოვოთ მეფის სასამართლო, როდესაც ის გერმანიაში იქნება, ვორმსში. შესანიშნავია. მისწერე წერილი მის უდიდებულესობას და ჩვენი ბერი ცეცხლზე შებრაწვას გადავარჩინოთ. ბრძოლველად არ დავთმობ ჩემ გამოჩენილ პროფესორ ბერს. დიახ, თქვენს მთავრებს უკვე შევატყობინეთ და კრება ხვალ გაიმართება. ნახმაურია. ეს ალბათ ერეტიკოსი ლუთერი მოდის თქვენ უმაღლესობავ. ამ ხმაურის მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, ჩანს სასამართლო მალე დასრულდება. ორი დაუგდეთ. თითქოს მისი მოკვლა სურთო. ლუთერ! ლუთერ! ესე იგი შენ ამბობ, რომ ყველა ქალაქში ასეა? ყველა ქალაქში ხალხის უდიდესი ნაწილი ლუთერის მხარესაა. თქვენ როგორ ხვდებოდნენ, ბატონო ეკ, როცა ლუთერის განკვეთის შესახებ კარგი ამბის გასავრცელებლად დადიოდით ქალაქიდან ქალაქში? ლუთერს უთხარი, რომ სიფრთხილე გამოიჩინოს პასუხების გაცემისას. ეკი გამოცდილი მოკამათეა და ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ლუთერი კუთხეში მიიმწყდიოს და ისათქმევინოს, რაც სურს. ვიმედოვნებ, რომ ჩვენი ძვირფასი ბერი სამართლიან სამშაუროზე წარდგება. კარდინალო ეკ, შეგიძლიათ საქმეს შეუდგეთ? მხოლოდ ორი შეკითხვა გვაქვს თქვენთვის. ორი შეკითხვა? მე მოველოდი, რომ შესაძლებლობა მექნებოდა წარმედგინა არაფერი. Nothing. თქვენ აქ მხოლოდ პასუხების გასაცემად მოგიყვანეს. თქვენ დაწერეთ ეს? დიახ. ჩვენი მეორე შეკითხვა. გსურთ თუ არა უარყოთ თქვენ მიერ დაწერილი? გსურთ თუ არა, რომ შეკითხვა მარტივია? გსურთ თუ არა უარყოთ თქვენ მიერ დაწერილი? უკან წაიღოთ ყველაფერი, რაც ამ წიგნებშია დაწერილი, მაგრამ ეს უპასუხეთ შეკითხვას. ბატონო, ეს ნამდვილად უპასუხეთ შეკითხვას. უბრალოდ დიახ ან არა, საკმარისი იქნება. მე გთხოვთ, რომ ნება მომცეთ, ბატონო. იმდენი რამ მაქვს დაწერილი ამ წიგნებში, ვაღიარებ, რომ ხანდახან უხეშ სიტყვებს ვიყენებდი და ამისათვის ნამდვილად ვწუხვარ, მაგრამ უარყოფთ ამ წიგნებში დაწერილ ერეს? ღვთის გულისათვის მე არ შემიძლია. თქვენი პასუხია არა. მე ეს არ მითქვამს. დიახ არა, დიახ არა, ბოლოს და ბოლოს რომელი? დააცადეთ თქვას, დააცადეთ ლუთერს ილაპარაკოს. სიჩუმე! არ შემიძლია საკუთარ ნაწერებზე უარის თქმა, თუ არ მომეცემა იმის საშუალება, რომ ყველაფერზე ვისაუბრო, რაზეც იქ ვწერ. ესე იგი არ უარყოფთ თქვენ. მეტი დრო მჭირდება. მე აქ თქვენთან სალაპარაკოდ ჩამოვედი, იმისათვის, რომ ჩემი შეხედულებები გამეზიარებინა. თქვენ კი როგორ მისვამთ შეკითხვებს? მეტი დრო მჭირდება ფიქრისა და ლოცვისათვის. ლუთერ სამწუხაროა, რომ ჩვენ ხვალ. ბატონო, დრო ხვალამდე გაქვს. გაეთრიე. მოყოფილი ხართ? შეხედე ამ არეულობას, ამ უთანხმოებას, რაც თქვენ გამოიწვიეთ. ეკლესიას აშენებთ, ლუთერ, თუ ანგრევთ? იქნებ უკვე დროა, რომ მათზეც ფიქროთ და არა მხოლოდ საკუთარ თავზე. ეკლესიას აშენებთ, ლუთერ, თუ ანგრევთ? თუ ასე განაგრძობთ, კოცონზე დაიწვებით. მარტინ ლუთერ, გააქვთ პასუხი ჩვენთვის? გუშინ თქვენ რაღაც ძალიან ბრძნული მითხარით. ჩემი ყოყმანი, ჩემი სირთულე ის იყო, რომ მხოლოდ საკუთარ თავზე ვფიქრობდი. მაშა სადამე მზად ხართ განაცხადოთ, რომ მე... არ შემიძლია უარყო ის, რაც დავწერე. რა? მართალი ხართ. ჩემმა ქადაგებებმა დაყოფა გამოიწვია. მაგრამ თუ ეს ჭეშმარიტებასა და სიცრუეს შორის დაყოფას ეხება, მაშ მე დაყოფის მომხრე ვარ. თქვენ, რაც შეეხება იმას, რომ მე საკუთარ თავზე ვფიქრობდი,
თქვენ ამაშიც მართალი იყავით, რადგან ვაღიარებ, რომ მე მეშინოდა თქვენი სამშაუროს შედეგების. მაგრამ ახლა აღარ მეშინია და გეუბნებით, რომ თუ მე წმინდა წერილის ან საღიაზრის საფუძველზე არ დამარწმუნებთ იმაში, რომ ვწდები, მე არ და ვერ უარყოფ ჩემს დაწერილს. რადგან არც უსაფრთხოა და არც ბრძნული სინდისის წინააღმდეგ მოქმედება. აქ ვდგავარ. და სხვაგვარად არ ძალმიც. მარტინ! მარტინ ლუთერ! ლუთერ! ვერასოდეს ვიფიქრებდი თუ ვიტენბერგში ისევ შენთან ერთად დაუბრუნდებოდი, მარტინ. ცოცხალი თუ დაუბრუნდებოდი, არა? ხელისუფალნი ვერ შეთანხმდნენ იმაზე, თუ რა გადაწყვიტონ შენთან დაკავშირებით. ეს იმას არ ნიშნავს, რომ საფრთხე აღარ ვემუქრება. ან ოფიციალური დასტური გინდოდათ? მარტინ ლუთერს დამნაშავედ ვაცხადებ. დამნაშავედ. შეგიძლიათ შეიპყროთ და სიკვდილით დასაჯოთ. რა მოხდება ამის შემდეგ? ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ღმერთს აქვს გეგმა. და ეჭვი არ მეპარება ის თავის ნებას გამაგებინებს, როგორ მე. რა ხდება? რა გინდათ? ის არის, შეიპყარით. მარტინ! დამიშვით! არა! წავედით! მარტინ! მარტინ! მარტინ ლუთერ! სად მიყავართ? იარე! რა ხდება? ნებისმიერი რამისთვის მზად ვარ შენთვის, უფალო. ჩემს თავს შენგად მოგცემ. არავინ მოყვებოდათ? არა, დარწმუნებული ვარ. სპალადინ! ესე იგი, ჰერცოგს წარმოდგენა არ აქვს სათხარ და ამრიგად ის გულწრფელ პასუხს გასცემს, როდესაც შენი ადგილსამყოფელის შესახებ ჰკითხავენ. მე მხოლოდ მოტაცება დამევალა შენი მე უსაფრთხოებისთვის. მაგრამ რატომ? ჰერცოგი ფიქრობდა შენ საუბარზე და კიდევ არის რაღაც. ჰერცოგმა სიზმარი ნახა ერთხამეს, როდესაც თეზისები დაწერე და ეკლესიის კარზე მიაჭედე. სიზმარში მან ნახა ბერი, რომელიც ეკლესიის კარზე წერდა ისეთი გრძელი საწერი ფრთით, რომ ის რომს მისწვდა და ლომს გვირგვინი გადაუგდო თავიდან. ჰერცოგმა ერთი რამ დამაბარა შენთვის სათქმელად. მოიქეცი ისე, როგორც ზეცამ გიბრძანა. წერე. აქ უსაფრთხოდ იქნები. გამოიყენე საწერი ფრთა. წერე. როდესაც ქარიშხალს გავურბოდი შიშით მოცული, ახლა ღვთის მადლით მზად ვარ ქარიშხალს პირისპირ დავუდგე. დასაწყისში იყო სიტყვა. მარტინ ლუთერის გაბედულებისა და სიმტკიცის წყალობით დაიწყო პროტესტანტული რეფორმაცია, რომელმაც მთელი ევროპა და შემდეგ უკვე მთელი მსოფლიო მოიცვა. ლუთერი დარწმუნებული იყო, რომ თითოეული ქრისტიანის რწმენის საფუძველი არის ბიბლია და ის დაუღალავად შრომობდა იმისათვის, რომ წმინდა წერილი გერმანულ ენაზე ეთარგმნა. მალე მის ქვეყანაში მცხოვრებ ყოველ ადამიანს ჰქონდა შესაძლებლობა თავად წაეკითხა ღვთის სიტყვა, რის წყალობითაც უამრავმა ადამიანმა ლუთერის მსგავსად გააცნობიერა, რომ ხსნა მხოლოდ რწმენის მეშვეობით ხდება. ჩამოყალიბდა ბევრი პროტესტანტული ეკლესია, რომელთა და სამოძღვრადაც ლუთერი დაუცხრომლად წერდა ნაშრომებს. თავისი სიცოცხლის განმავლობაში მან 60,000 გვერდზე მეტი დაწერა. თანახმავი ქნებოდი, ყველა ჩემი წიგნი გამქრალიყო. ოღონდ ადამიანებს მხოლოდ წმინდა წერილი ეკითხათ. მარტინის შეხედულება არასოდეს შეცვლილა იმასთან დაკავშირებით, რომ წმინდა წერილის მიმართ რწმენაა უმთავრესი წყარო ქრისტიანული ცხოვრებისათვის. ფილმს ახმოვანებდნენ ბაჩუკი დოდაშვილი, ნატალია ჩიქოვანი, თარგმნა ნინო ხუროშვილმა, რედაქტორი მანანა ტვინიკაძე, მონტაჟი მათეთხელიძე,
ხმის ინჟინერი ბაჭუკი დოდაშვილი. გახმოვანებულია ქრისტიანული არხის მიერ.